Shalvana Telashvili Washingtonshi vizits განაგრძობს პრეზიდენტობის ყოფილ კანდიდატთან Ted Cruz-თან შეხვედრის შემდეგ ლეიბორისტული პარტიის ლიდერმა მოლაპარაკებები კონგრესმენებთან გამართა. Shalvana Telashvili შეხვდა Richard Hudson-ს, Donald Payne-ს, Duncan Hunter-ს და სხვებს. შეხვედრებზე ძირითადად საქართველოში წინა საარჩევნოდ არსებული ვითარება განიხილეს, საუბარი შეეხო მედიის თავისუფლებას, მათ შორის რუსთავი ორის საქმესაც. საქართველოში პროდასალოგის რომელსაც ხურავს საქართველოს მართველი ოლიგარქი მილიარდერი პიროვნება რომელსაც არავითარი არავითარი თანამდებობა მაგრამ წყვეს ყველასთან ბოლოდეს. Bukharuli varo miwighet chemi kartveli megobari. Sakartvelo es aris kveqana romeltanats chven viziarebt saerto ghirebulebs demokratiis tavisupali mediisa da khalkhis tavisuplebis tualsazrisit. Moutvenlat veli uket gavitsno tkveni kveqana chemi vizitis dros. Tualsachino amerikel kongresmenebs vtkhoven spetsialuri ganzkhadeba rezolutsit dagmon rezhimis metauris Ivanishvilis gegmebi moatsqos არჩევნების სახელწოდებით სახელმწიფო გადატრიალება და მოახდინოს ხელისუფლების უზურპაცია. მე მას ვპირდები, რომ ერთ მდინარეში ორჯერ ვერავინ ვერ შესულა და ისიც მეორედ ვეღარ გაიტანს თავს პოლიტიკაში ტყულებით, გადატრიალებებით, სიცრუით და დაპირებებით.